რა შვები გვანცულა ავტობუსელოდები? არა, ისევ ჯივარ საღლით ცინოთ. მე რა იყო გოგო რა ხასიათზე? რა ქნა იმა, შეგირიგდა? არა ჯერე. შენი რა შვება? წყალტუბოში არის წათრეული ვაჟბატონი ექსკურსიაზე. თვერ მევიდა ეს ავტობუსიც. ზაღლი ახსენე და ჯოხი ხელში დაიკავეო. რა მოხდა? ბორბალოდან მამივიდა მეშიჯი. ცხეთაში დაჯარიმ და ბულდოგი სპრინტერიო. აბა წყალტუბოში არისო გოგო. მეიცადე, ამისი დაბადება უნდა მოუსმო ახლა. ალო. სად ბრძანდები ვაჟბატონო? რა ის წყალტუბოში? მცხეთიდან მამივიდა შენი ჯარიმის მეშიჯი. რა ფერდა შენი მანქანის ნომერი მაქვს დამატებული ბორბალოს აპლიკაციაში. და მამდის შენი ჯარიმები მე. შენ ქე ჩამოხვალ ჭიათურაში. იროდი კუპატაძე, მაგრამ გვანცა დარბაიძე დეივიწყე. საქონელი. გადამანაწილებია ახლა ეს ჯარიმები ბორბალოზე, მინდი შენ გეცოდინება. ჰე, წამოდი მევიდა ჩვენი ავტობუსი წამედით.